სოლიც გამებუდა. სამორელიც გამებუდა. ივენტების კეთებას ვიწყებთ მე ნატაშკა და კატო. რა ივენტები? კიდევ ერთხელ გეკითხები, რა საპირებ მეთქი? მე შენთან წინა დადება მაქვს. ამა? Я скажу, что люблю тебя, и он тебя набьет. Че რომელი გინდა რომ შეგიძლია? მე ძალით გავთხოვდე თუ რა გავაკეთო რა ვთხო? საბოლოოდ ვფიქრობ რომ დამაწყვიტო ნერვები, ხო? კი, და იმედი მაქვს რომ გამომგებ. ენა შეურიგა. ენა ჩემი ცოლია მაინც. იასნია ვარ. ეს სიმღერა ეძღვნება ჩემს მეგობარ დავით გოცირიძეს. კვირას 22 საათზე ჩემი ცოლის დაკალები.